ეს ნომერ პირველი სინდისის პატიმარი არის ვრია ამაღლობელი. ჩემი შვილი რეჟიმის ტყვეა, მაგრამ მე დაპატიმრებული შვილის მამა ვაცხადებ, რომ ნომერ პირველი ტყვე ქვეყნის არის მზია ამაღლობელი. მზია ამაღლობელის თავისუფლებისათვის მთელი ქვეყანა ფეხზე უნდა დადგეს. ჩვენ ძალიან სახიფათო ზღვარზე ვართ მისული. მზია სიცოცხლე საფრთხე ემუქრება და ეს არ არის ხუმრობა. შეიძლება ყოველ წუთში ძალიან ცუდად დასრულდეს ეს, რაც ქვეყანაში ჩათვალეთ, რომ მოსპობს მშვიდობის ყველა საფუძველს. ამიტომ ყველამ ხმა უნდა აიმაღლოს, ვინც არ უნდა იყოს ის, რა პროფესიისით არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა მუშაობდეს. მზია ამაღლობელი სიცოცხლეზეა მიბმული დღეს ქვეყანაში მშვიდობა და ქვეყანაში შემდგომი განვითარება. მოგიწოდებთ სულ ყველას, ვინც ჯერ კიდე სახლში ზიხართ, შუაში სტობთ და გგონიათ, რომ რეჟიმი ვერ მოგვტდება თქვენ. ყველგან მოვა რეჟიმი, ყველას კომერციულ ობიექტში, ყველა სახლში, სანამ ჩვენი შვილები არიან ციხეში და თქვენები გარეთ დადიან. მანამდე გამოდით და დაიცავით ამ ქვეყანაში თავისუფლება, ამ ქვეყანაში სამართლიანობა, ამ ქვეყანაში ღირსება. სხვა შემთხვევაში იცოდეთ ძალიან დაგვიანებული იქნება ყველასათვის. ამიტომ მოგიწოდებთ ყველას, ხმა აიმაღლოთ და გამოხვიდეთ საბრძოლველად ქუჩაში.